Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. A jingle bell swing and jingle bells ring. Snowing and blowing up bushels of fun. Now the jingle hop has begun. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. A jingle bells chime and jingle bell time. Look at this, we Santa Claus in Laplandiaში დაიბადა. პირველი სტუმარი ვარ 1950 წელს მიიღო, რის შემდეგაც აქ ქალაქ რომანიემში სანტა სოფლის აშენება გადაწყვიტეს. ახლა ამარხილით სწორედ სანტა სოფელში მივემგზავრებით. ჩვენი ზღაპარი სწორედ აქედან იწყება. ჩვენთვის სანტა ფინელებისთვის იოლუპუკი ამთავლიან გზას ირმებს შეგმული მარხილით ყოველ დღე გადის. ახალი წლის დღეებში მასთან შესახვედრად სხვადასხვა ქვეყნიდან 500,000-მდე ტურისტი ჩამოდის. Temperatura ახლა -20 გრადუსამდეა, თუმცა ეს სილამაზე დამინჯერეთ გაყინვათ ღირს. საქართველოდან იშვიათად სტუმრობენ, ამიტომ შეხვედრაზე ადვილად დაგვთანხმდა. ამ დღიდან სანტას სოფლამდე გზაც დიდია და ჩვენი მოლოდინიც. მოვედით სანტას სოფელში და ნანახმა მართლაც რომ მოვედის გადააჭარბა. რთულია სიტყვებით გადმოგცეთ ის, რაც აქ ვნახე. ამიტომ ჯობს ახლა გამომყვეთ და ერთად ვნახოთ, როგორ ემზადებიან ახალი წლის შესახვედრად ლაპლანდიაში. სანტას ფოსტაში ფუსფუსია. აქ წერილებს პატარები მთელი მსოფლიო დანაგზავნიან. წერილების რაოდენობა ყოველწლიურად ნახევარ მილიონს აჭარბებს. სანტას მათ წაკითხვაში, თარგმანსა და პასუხების გაცემაში ელფები ეხმარებიან. ჩვენ ყველა ქვეყანაში გასაგზავნ კონვერტებს სპეციალური ხელით დამზადებულ მარკებს ვარტყავთ. საკმაოდ ბევრი ელფი ვართ, ყველას პასუხობთ და ყველა წერილს კითხულობთ. სანტას ჩვენც ჩამოუტანეთ იმ ბავშვების წერილები, რომლებიც საჩუქრებს ელოდებიან. სურვილი მეც მაქვს. ის, რომ ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს სასწაულები ხდება, ამის მეც მჯერა. ჩვენი წერილები უკვე სანტას ფოსტაშია და იქამდე, სანამ სანტა მთელ დედამიწაზე საჩუქრების დასარიგებლად მოგზაურობას დაიწყებს, იმედია წაიკითხავს. მე ახლა შევახებ ჯადოსნურ კარს და მაშინვე ელფების სამყაროში მოვხვდები. ეს ელფების სკოლა. პედაგოგებიც გამოცდილი ელფები არიან. გასწავლიან თუ რა უნარჩვევებია საჭირო იმისთვის, რომ სანტას დამხმარე გახდე. საიდუმლოს ბოლომდე არ ამხელენ, თუმცა 20 წუთიანი გაკვეთილი და დიპლომიანი ელფი ხდები. დიპლომი, სადაც წერია, რომ მე უკვე ნამდვილი ელფი ვარ. Hello. ნინუცა. ეთერი იყოს შენი მობრძანება ჩვენს საცხობში. ეს არის ჯინჯერის ორცხობილები. ჩვენ ჩვეულებრივ ვაფორმებთ მას სხვადასხვა საშუალებით. ეს ნამცხვრები ძალიან გემრიელია. საუკეთესოა მსოფლიოში. გინდა სცადო მორთვა, აირჩიე რომელი ფორმის გსურს, გული თუ კაცუნა. რა თქმა უნდა გული. გასართობის პოვნა ყველგან შეიძლება. ვისაც სურს, პატარა ელფებს საკუთარი ხელით აკეთებს. ვისაც შრომა ეზარება, თავსაშობაო წარმოდგენით ირთობს. აქ
არის ტემპერატურა ახლა -25 გრადუსი. აქ ადამიანები არიან, რომლებიც აქ ჩამოსულ ტურისტს მიასწავლებენ გზას ზღაპრამდე. თუმცა ამ დიდ მანძილს ისე ვერ გაივლი, ცოტა ხნით აქ ცეცხლთან რომ არ გათმე. ახლა ცოტა ხნით ჩვენ გავთმები და შემდეგ ისევ გზას გავაგრძელებ. ახლობით 1 საათია რაც მოვდივართ და ახლა უკვე მუსიკის ხმაც გაისმა. ანუ წარმოდგენა სადღაც ახლოს აქ არის და ჩვენ შეგვიძლია ეს ნახოთ. შობის წინაღამეს ტყეში ზღაპრის გმირები წარმოდგენას მართავენ, რომელსაც საშობაო საოცრება ხვია. იმისთვის რომ თავი შენს ნამდვილს ზღაპრის გმირად იგრძნო, ტყეში საჭიროა სიჩუმე და სიბნელე. ამიტომ ჩვენ გადადების საშუალება წარმოდგენის დაწყებამდე მოგვეცა. ახლა კი ყინულის სამყარო ვნახოთ, რომელიც ყოველ წელს მხოლოდ საშობაოდ რამდენიმე კვირით შენდება. ყინულის ბარი, ყინულის ჭიქები და ყინულის კამები და მაგიდები. Hello. Hello. ცირეხნით შექმნილი სასტუმრო თოვლისა და ყინულის ბლოკების კულტურების განშენდება. სადება გაზაფხულზე ვიწყება, როცა წინასასტუმრო გადნობას იწყებს. რამდენიმე თვიანი მშენებლობის დასრულების შემდეგ სასტუმროს ინტერიერი ზღაპრიდან გადმოხატულ ყინულის სასახლესებს გავსება. საწოლებში გვაქვს გათბობის სისტემა. შეგძლია თავად დაარეგულირო საწოლის ტემპერატურა. გვაქვს სამხედრო საძილე ტომრები, ასე რომ თბილად ძილის სასტუმრო იგლუში გარანტირებულია. თუ ჩემი არ გჯერა, შეგიძლია ცადო. როგორც გითხეს, აქ მოსულ სტუმრებს სიცივეს საერთოდ არ აწუხებს და ეს რა თქმა უნდა ჩვენ გადავამოწმეთ და ახლობით 10 წუთია რაც ამ საწოლზე ვსივარ და საწოლმა უკვე დაიწყო გათბობა. მიუხედავად იმისა, რომ ახლა აქ -5 გრადუსია, ალბათ რთულად დასაჯერებელია ის, რომ მე მართლა არ ვცივა. გრძელდება ჩვენი ზღაპარი, ჩვენ თითქმის მთელი რომანიები მოგიარეთ და ახლა მოედით ყველაზე მნიშვნელოვან ადგილას. აქ ავკარის მიღმა რამდენიმე მეტრში ჩვენ ახლა სანტა გველოდება. წავიდეთ ახლა ერთად ნახოთ. ძალიან უნერვიულია. საჩუქრები, რომელიც შობის ღამეს სანტამ ბავშვებს უნდა გაუგზავნოს. დედედედამ მოგეთით. Hello. გამარჯობა საყვარელო სანტა. გამარჯობა. როგორ ხარ? 27 წელი ოცნებობდი რომ მენახე. 27 წელი? კი, და ახლა ძალიან ბედნიერი და დაბნეული ვარ. შეიძლება ჩაგეხუტოთ? რა თქმა უნდა, კეთილი იყოს შენი მობრძანება ლაპლანდიაში. რა ქვია? ნინუცა. ნინუცა, უკვე 27 წლის ხარ. რა სწრაფად გავიდა დრო. როცა პატარა იყავი, შენ წერილებს მიგზავნიდი, მე საჩუქრებს. რამდენი წლის ხართ? ამ კითხვას ხშირად მისვამენ. ერთხელ ჩემს სახლში, დიდ საქანელას ავარძელში, ბუხრის წინ ვიჯექი. დავფიქრდი. თუ რამდენი შობა მახსოვდა და დავიწყეთ ვლა. 361, 362, 363 და ჩამეძინა. როდესაც გამოვხიზდი, მივხვდი რომ წლოვანებას მნიშვნელობა არ აქვს. ეს უბრალოდ ციფრებია. მე ძალიან დიდ დროს ვატარებ ბავშვებთან, ამიტომ გულში ძალიან ახალგაზრდად გრძნობ თავს. ბავშვებს ყოველთვის სუფთა და კეთილი სურვილები აქვთ. შენც გექნება რამე საშობაო სურვილი. კი, რა თქმა უნდა, ოღონდ გულში გეტყვით. ბედნიერი გოგო ხარ შენ, მე ამას მივხვდი. ძირფასო სანტა, ბავშვობიდან ერთი რამ მაინტერესებს. თქვენი წვერი ნამდვილია? შენი თმა ნამდვილია? რა თქმა უნდა, ჩემი წვერი და ყველაფერი, რასაც ხედავ, ნამდვილია. ქართულმა ბავშვებმა წერილები მოგწერეს.
აუსრულდებათ სურვილები? Yes, they have wish. როდესაც ეს შესაძლებელია, ჩვენ ყველა სურვილს ვასრულებთ. ქართულ ბავშვებსაც გადაეცი, რომ მათაც აუსრულდებათ საახალწლო სურვილები. როგორ უტოვებთ ბავშვებს საჩუქრებს ისე, რომ ვერავინ ხედავთ? ოო. ეს ძალიან დიდი საიდუმლოა. რადგან თუ კი ამ საიდუმლოს გავანდობ, სახლებში შესაძლოა არასასურველი პირებიც ამ გზით შევიდნენ. ასე რომ ეს ჩემი საიდუმლოა. გილოძავთ ახალ წელს. ძვირფასო მეგობრებო საქართველოში, დიდებო და პატარებო, სურს გამოგიგზავნოთ სიყვარული და საუკეთესო სურვილები. მინდა გისურვოთ ბედნიერი და წარმატებული ახალი 2016 წელი. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო სანტა ასეთი თბილი მიღებისთვის. მადლობა რომ მესტუმრე. გისურვებ ახალი 2016 წელი შენთვის და შენი ქვეყნისთვის ბედნიერების და წარმატების მომტანი იყოს. აბა ბედნიერად დაბრუნდი შენს ქვეყანაში, იქ სადაც დარწმუნებული ვარ უამრავი ადამიანი გელოდება. ესე დასრულდა ჩვენი მოგზაურობა ზღაპარში და მომშვიდობებით სანტას სოფელს. მე ერთს გეტყვით, ოცნებები ხდება მთავარი ამის გჯეროდეს. გილოცავთ ახალ 2016 წელს, რომელიც სულ რამდენიმე საათში შემოაფიჭებს.